მოგესალმებით მეგობრებო, ვისაც დეტოქსი, მავნე ნივთიერებებისგან ორგანიზმის გაწმენდა, მადის გაქრობა, მეტაბოლიზმის დაჩქარება და მსგავსი მიმდინარეობები გიზიდავთ, მოკლედ აი ეს დეტოქს ჩაი აუცილებლად დაგაინტერესებთ. ჩემი აღმოჩენა ნამდვილად არ ყოფილა, რამდენიმე კვირის წინ სტუმრად გახლდით არაჩვეულებრივ ნუცა სურგულაძესთან სამზარეულოში და სწორედ მისგან შევიტყვე აი ამ დეტოქს ჩაის შესახებ, რომელმაც მომცა რამდენიმე ცალი სასინჯად და აი ამის შემდეგ გადავწყვიტე, რომ სრული კურსი ჩამეტარებინა. აი ეს დეტოქს ჩაი, ცივი დეტოქს ჩაი, რომელიც არის 100%-ით მცენარეული, აქვს ძალიან სასიამოვნო ზოლოს გემო და ცივი სახით მიიღება აი ესეთ ერთჯერად შეფუთვებში, პორციულად. და რავი, ზაფხულში მე მგონი ცივი სახით მიღება კიდევ უფრო სასიამოვნო და მარტივია. როგორც უკვე გითხარით, ჩაის აქვს უამრავი სასარგებლო.